დემოკრატიული ჩართულობის ცენტრი ნატოს შესახებ საინფორმაციო ცენტრის ორგანიზებით შეხვედრა გაიმართა. ცენტრის დირექტორი თენგიზ გოგოტიშვილი სტუდენტებს, სამთავრობო და არასამთავრობო სექტორს, პროფესორ მასწავლებლებსა და მედიის წარმომადგენლებს შეხვდა. საინფორმაციო ცენტრის დირექტორმა ძირითადად ნატო საქართველოს ურთიერთობებსა და საქართველოს ნატოში ინტეგრაციის არსებულ ინსტრუმენტებზე ისაუბრა. ნატოს კვირაში მთავარი კითხვა იქნება აუცილებლად ჩიკაგოს სამიტი და მისი შედეგები, იმიტომ რომ ჩიკაგომ მოიტანა ძალიან ბევრი სიახლე, ძალიან საინტერესო სიახლეები, ძალიან საინტერესო ინფორმაცია ჩვენი ქვეყნისთვის და ამ ქვეყნის ნებისმიერი მოქალაქისთვის. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ მოქალაქეთა საშუალოდ 60-75% მხარს უჭერს, მკვეთრად უჭერს მხარს საქართველოს გაწევრიანებას ნატოში, ამიტომ მათ რა თქმა უნდა ჰქონდეთ ინფორმაცია, განახლებადი ინფორმაცია საქართველოს და ნატოს ურთიერთობების შესახებ. უკანასკნელი ინფორმაცია არის ჩიკაგოს სამიტი, რომელსაც ბუნებრივი ეძღვნება ჩვენი ყველა შეხვედრა ამ სამიტის დასრულების შემდეგ. შეხვედრის მონაწილეობა ნატოსთან ურთიერთობასა და სამომავლო პერსპექტივებზე არაერთი შეკითხვა დასვეს. თენგიზ გოგოტიშვილმა ყველა კითხვას პასუხი გასცა და საზოგადოებას მათთვის საინტერესო ინფორმაცია მიაწოდა. დაინტერესება ყველა ადამიანს გააჩნდა და მის გამაჩნია, იმიტომ ვარ დღეს მოსული, იმიტომ რომ მე დღეს კონკრეტული შეკითხვები მაქვს ნატოსთან დაკავშირებით, ბევრი შეკითხვები ეხება იმ საკითხს, რომელიც მე თვითონ აფხაზეთით ამბობ და მაინტერესებს ნატოს შემდგომი, ნატოს წევრი სახელმწიფო თუ გახდებით, როგორი იქნება აფხაზეთის პრობლემა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. საინფორმაციო ცენტრი ნატოს შესახებ მსგავსი ტიპის საინფორმაციო შეხვედრებს საქართველოს სხვა რეგიონებშიც გეგმავს.